ასევე უნდა მოგიყვეთ ბარბარე ერისთავ ჯორჯაძეზეც. იმ დროს, როდესაც ქალების ხმა საზოგადოებაში თითქმის არ ისმოდა, ბარბარე ჯორჯაძემ გაბედა და ისეთ საკითხებზე დაიწყო საუბარი, რომლებიც ქალთა განათლებას, უფლებებს და საზოგადოებრივ როლს ეხებოდა. მე-19 საუკუნის 60-იან წლების პრესის ფურცლებზე ის მხატვრულ ნაწარმოებებს, მოთხრობებს და პიესებს ხშირად აქვეყნებდა. მისი შემოქმედებიდან გამორჩეულია წერილი სახელწოდებით ორიოდე სიტყვა ყმაწვილ კაცების საყურადღებოდ. მაშინ ჯორჯაძე ქალების მისამართით არსებულ არაერთ სტერეოტიპზე საუბრობს და მათ დამსხვრევას ცდილობს. ქართველი მწერლისა და საზოგადო მოღვაწის რაფაელ ერისთავის დას მიაჩნდა, რომ ქვეყნის განვითარება ქალთა განათლების გარეშე შეუძლებელი იქნებოდა. ქართული ენის მოდერნიზაციასთან დაკავშირებით წამოჭრილ პოლემიკისას ის ილია ჭავჭავაძესთან დისკუსიაშიც კი ჩაერთო. იმ ეპოქაში ქალის მხრიდან ასეთი ნაბიჯი დიდ გაბედულებას მოითხოვდა. ყველაფერთან ერთად ბარბარე ჯორჯაძე საკმაოდ კარგი დიასახლისი იყო და ცდილობდა სხვებისთვისაც ესწავლებინა ეს საქმე. სწორედ ის ითვლება პირველი ქართული კულინარიული წიგნის სახელწოდებით სრული სამზარეულო ავტორად, რომელიც 1874 წელს დაიბეჭდა. მაშინ შემონახულია ისეთი ქართული კერძების ჩამონათვალი, რომელთა ნაწილის დღეს ან დავიწყებასაა მიცემული, ან მათ განსხვავებულად ამზადებენ. სრული სამზარეულო ნამდვილი განძია ძველი ქართული კერძებით დაინტერესებული ადამიანისთვის, თუმცა მისი მთავარი მემკვიდრეობა მაინც ბრძოლაა ქალთა განათლებისა და თანასწორობისთვის, იმ იდეალებისთვის, რომლებიც დღესაც აქტუალურია.